Ხემშვიდობისა თქვენ დღის სტუმარს უყურებთ უჩვეულო ფორმატი არის ჩვენ გამოვედით ექსპო ჯორჯიასთან იქ სადაც ყოფილი პრემიერი გიორგი გახარია თავისი პარტიის პრეზენტაციას მართავს პარტიას საქართველოსათვის ერქმება და პრეზენტაციის პარალელურად რომელსაც შემოუერთდებიან როგორც პოლიტიკური ყოფილი სახეები მათ შორის გიორგი მარგველაშვილის ადმინისტრაციიდან და საქართველოში ნატოს ყოფილი ელჩი ასევე ველოდებით სხვა და ახალ სახეებსაც გარშემო პერიმეტრზე ექსპო ჯორჯიაში მოყოფებით როგორც უკვე ვთქვი იკრიბებიან სტუმრები და ამ ყველაფრის პარალელურად აქციას მართავენ მცირე აქცია მართავენ მოძრაობა შეცვალეს წევრები რომლებიც დღეს აქ შეიკრიბნენ და მინდა რომ გავესაუბრო მათ მოგესალმებით მეგობრებო დღის სტუმრის პირდაპირ ეთერში ვართ რისთვის შეიკრიბეთ დღეს აქ და რა არის თქვენი მთავარი სათქმელი რა საპროტესტებთ თან ამ რაღაც უცნაური ღობის ფონზე ხო პირველ რიგში გიორგი გახარიას სტილში მიმდინარეობს მისი პარტიის პრეზენტაციაც ჯებირებით წინაღობებით და პოლიციის ფონზე ანუ არ სურს ამ ადამიანს ისე აგრძელებს რომ არ სურს რომ იყოს კონტაქტზე და იმ კითხვებს და იმ ბრალდებებს გასცეს პასუხი რომელიც მის მიმართ არსებობს და ეს 20 ივნისი მას ყოველთვის აჩრდილივით სულ მასთან იქნება და სულ მასთან ერთად იქნება სული მოძრაობს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის დღეს ჩვენ აქ მოვიტანეთ გიორგი გახარია ძალიან ცნობილი დანაშაულები მისი კარიერის განმავლობაში როგორც არის ანაკლის სპორტი ია კერზაიას საქმე არის რატიანის საქმე ბასიანის დარბევა და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის 20 ივნისის ამბავი როდესაც გიორგი გახარია მაშინაც და შემდეგაც ისტორიის არასწორო მხარეს იდგა მან ერთ-ერთი თავის თავზე აიღო ანუ პასუხისმგებლობა აიღო თავის თავზე იმ ყველაფერზე რაც განახორციელა კრემლის დაკვეთით სასტიკად დაგვსაჯა ანტისაოკუპაციო აქციის მშვიდობიანი დემონსტრანტები გიორგი გახარიას ჩვენ დღეს ვეუბნებით და მათ შორის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და საერთაშორისო პარტნიორებს რომ ის ვერ იქნება იქ სადაც არიან პროდასალურად განწყობილი ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები ანუ აი ამ საერთო ოპოზიციური მაგიდის გარშემო სადაც მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების წევრები სხედან გიორგი გახარიასთვის ადგილი ვერ მოიძებნება ვინაიდან ის არის ერთი ჩვეულებრივი რუსული პროექტი რომელმაც საკუთარ თავზე აიღო იზელემ ძიმე დანაშაული რასაც ქვია ჯერ გავრილოვის ჩამოყვანა შემდეგ ღვინით ხელში დახვედრა და მისი განპროტესტებლების ამ ფაქტის განპროტესტებლებისთვის თვალების ამოთხრა მან უნდა იცოდეს რომ მსგავსი პოლიტიკოსები მსგავსი პოლიტიკური ფიგურები ვერასდროს საქართველოს პოლიტიკურ წარმატებას ვერ მიაღწევენ და აი ზაღრევა რასაც ქართული ოცნების პროპაგანდისტული მანქანები ცდილობენ ბოლო დღეების განმავლობაში რომ გიორგი გახარია დაუკავშირონ საკუთარი გაშავების ეგრეთ წოდებული გაშავების მექანიზმებით პროდასალურად განწყობილ ოპოზიციურ სპექტრს და ამით როგორმე შეუნარჩუნონ ქართულ ოცნებას ის ხმები რაც გიორგი გახარიას მოჰქონდა მათთვის ეს ყველაფერი რეალურად წყალში უნდა გადაიყაროს ჩვენი ქმედებებით რადგან ყველას უნდა ვუთხრათ რომ გიორგი გახარია თუ ვინმე ხმებს საერთმევს ეს იქნება ქართული ოცნება და ეს ხმები არ იქნება მოტანილი საერთო ოპოზიციურ ყულვაში ვინაიდან ის არ არის ამ ოპოზიციური ერთობის წევრი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი და გიორგი გახარია ამ დღეების განმავლობაში და შემდეგაც გაიგებს იმას თუ როგორ რეალურად სუდად და არასასიამოვნოდ მუშაობს ქართული ოცნების შავი პიარი პროპაგანდა რის სათავეშიც ის იდგა და როგორ აღვივებდა ამით ძალადობას hate speech და სხვა მსგავს მეთოდებს მიმართავდა მათ შორის არამარტო ოპოზიციური სპექტრის არამედ ოპოზიციურად განწყობილი უბრალო მოქალაქეების მიმართ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის გიორგი გახარია დარჩება სიმბოლოდ რომელსაც ქვია ტყვიით ხელში დამუქრება პარლამენტის ტრიბუნიდან კი ბატონო დიდი მადლობა ნიკა ფარულავა საუბრობდა ჩვენს ეთერში და მაყურებელს ვეთქვი რომ აქ ასევე ამ წუთებში მოვიდნენ მოძრაობა საქართველოსათვის წევრები სახელებში თანხვედრა არის ერთგვარად შეიძლება ითქვას როგორც ხვდები ისინი ცდილობენ რომ შევიდნენ იქ საიდანაც აქ დამსწრე საზოგადოება სტუმრები ცდილობენ რომ შევიდნენ ხოლმე ვეცდებით მე და ჩემი ოპერატორი ახლა გადავინაცვლოთ ამ ბუჩქნარის გადავლით იქ და ვკითხოთ მათ რა არის მათი გეგმა რისთვის მოვიდნენ რა არის მათი მთავარი სათქმელი მოგესალმებით მეგობრებო უცნაური ადგილი შეარჩიეთ ბანერის შესასვლელად იმიტომ რომ აქ ჟურნალისტებსაც კი არ აძლევენ საშვის გარეშე შესვლის საშუალებას რომ გითხრათ რა სახის ბანერი არის დავაცადოთ თან რომ გაშალონ რადგან პირდაპირ ეთერის რეჟიმი ჩვენ ვართ საქართველოსათვის გახარია რასიე ესეთი წარწერით დილა რასიე ესეთი წარწერა მოგესალმებით რა არის თქვენი მთავარი სათქმელი რისთვის შეიკრიბეთ დღეს აქ დღეს ვუწდება როგორც ხედავთ ყრილობა აქვს გახარიას თვალთხარიას ესე ეგრეთ წოდებულს და ეს არის დანაშაული ამ ქვეყანაში ეს ადამიანი გარეთ არის. აგერ სახელი დაერქვა ჩვენ ვართ მოძრაობა საქართველოსთვის, აგერ მაწერია ლოგო, აგერ მაგ და დაერქვა საქართველოსთვის და საქართველოსთვის არ არის ის არის აგერ აწერია ქვემოთ აჩვენეთ თუ შეიძლება для России. Груз თანამშრომელი არ იქნება საქართველოსთვის არასდროს, ის იქნება ყოველთვის რუსეთისთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა. გადავინაცვლოთ სხვა აქციის მონაწილეებთან, მათ შემოუერთდნენ მოძრაობა საქართველოსათვის წევრებს შემოუერთდა ნიკა ფარულოვაც, რომელსაც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრებოდით.
მოგესალმებით, გვითხარით თქვენი სათქმელი რა არის, რა წერია ამ ბანერზე, რატომ შეიკრიბეთ აქ? წერია რომ არჩევანში 20 ივნისს ადამიანი რომელიც 20 ივნისს გააკეთა ფაქტიურად ახალგაზრდებს დათხარა თვალები ეხლა აკეთებს პარტიას და უნდა პოლიტიკაში შემოსვლა ეს უნდა იჯდეს წესით ნორმალ სახელმწიფოში დამნაშავის სკამზე და უნდა გასამართლებული იყოს რაც ჩაიდინა ქართველი ხალხის წინაშე დათხარა ადამიანების თვალები და ამას ჩვენ არ შევეგუებთ სადაც იქნება გახარია იქ იქნებით ჩვენს პროტესტით ყოველთვის და შევახსენებთ რომ 20 ივნისი იაკერძაია სიკვდილი და მრავალი სხვა დანაშაული მის კისერზე არის. დიდი მადლობა. გავისაუბროთ კიდევ მოძრაობა შეცვალე მოკლედ ჩვენს მსგავსად გადმოინაცვლა აქეთ მხარეს ძიმა ბიძინაშვილი, ძიმა მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემა დღის სტუმარში. რა არის თქვენი მთავარი სათქმელი და ნიკა საუბრობდა გიორგი გახარიას პოლიტიკურ წარსულზე. გაქვთ თუ არა მოლოდინი რომ დღეს ის თავის პოლიტიკურ პარტიას დააფუძნებს რაღაც ახალი პოლიტიკური გზავნილებით ან რა სიტყვის წარსულზე. რა არის მოლოდინი გაქვთ? პირველ რიგში ჩვენი აქ მოსვლის მთავარი მიზეზი არის ის რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ გავახსენოთ იმ დანაშაულებზე რა დანაშაულიც გახარიამ ჩაიდინა საქართველოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ. ჩვენ გვახსოვს 20 ივნისის მოვლენები, სადაც პატრიოტებს არბევდნენ, თვალებს თხრიდნენ და შემდგომ მე ამაზე ყველაფერზე პასუხისმგებლობა გიორგი გახარიამ აიღო. ასევე ჩვენ გვახსოვს არჩევნებისთვის და იმისთვის რომ მათ ეს არჩევნები გაიყალბებინათ იაკერძაიას სიკვდილი გამოიწვიეს და მათ მიიყვანეს იაკერძაია სიკვდილამდე. ასევე უამრავი ფაქტი გვახსოვს, როდესაც გიორგი გახარია მის გუნდთან ერთად დანაშაულს ჩადიოდა და დღეს ცდილობს ის რომ შექმნას ოპოზიციური პარტია თითქოს და ამით საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში, რაც რა თქმა უნდა არ მოხდება. ის იყო უსახური პრემიერ-მინისტრი ამოდროულად მისი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში კრიმინალმა მოიმატა, ეკონომიკა ჩამოიქცა, ადამიანებს კიდევ უფრო გაუჭირდა და როგორც იყო უსახური პრემიერ-მინისტრი, ისე უსახურად წავიდა იმის მაგივრად რომ მას თქვათ მინისტრები შეეცვალა ან რაღაცა გამოეწვია ის რომ უკაცრავად აქ მაყურებელს განმარტებისთვის ვეტყვი რომ მოვიდა დაცვის პოლიცია რომელიც პერიმეტრს აკონტროლებს და სთხოვენ აქციის მონაწილეებს რომ გადაიწიონ პერიმეტრიდან, იმიტომ რომ ამ ტერიტორიიდან შედიან სწორედ სტუმრები. ანუ უკაცრავად აი რომ რატომ გადაგინაცვლოთ ხელს უშლიან მოძრაობას აქ? სამწუხაროდ დაცვის თანამშრომლები კომენტარს არ აკეთებენ. ჩვეული ამბავი არის, მიჩვეული არის გახარია აქტივისტების დევნას და ახლაც როგორც ჩანს აგრძელებს იმის მაგივრად რომ ქართულ ხალხს მოусმინოს და იმას მოусმინოს რომ ქართულ ხალხს აღარ სურს რუსეთის მიერ კიდევ ერთი პარტია დაფუძნდეს მართული, რომელიც საქართველოს წაიყვანს და გადაიყვანს დასავლური რელსებიდან და ჩააბარებს რუსეთს. ხომ მთელი ამ ხნის განმავლობაში გიორგი გახარია ამას აკეთებდა იმ დანაშაულებთან ერთად, რომელიც წეღან მე ჩამოთვალე და ძალიან მარტივი არის. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ არც ბიძინა ივანიშვილი, არც გიორგი გახარია და არც ქართული ოცნების წევრები არ არიან საქართველოს მომავალი და ისინი არიან ისტორიის არასწორ მხარეს, იმიტომ რომ ჩვენი ისტორიის სწორი მხარე არის ის დასავლეთი და ცივილიზებული სამყარო, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში მივდივართ და რომელსკენ წინსვლაში გვიშლის ხელს და გიორგი გახარიამ სანამ ის პარტიას დააფუძნებს, ჯობს რომ კითხვებზე გასცეს პასუხი, რომელი კითხვებიც უამრავი დაგროვდა, მათ შორის 20 ივნისზე, მათ შორის იაკერძაიაზე, მათ შორის მაჩალიკაშვილზე, მათ შორის ანაკლიის სპორტის გაჩერებაზე და ყველამ ძალიან კარგად ვიცით რომ ანაკლიის სპორტის გაჩერება ერთადერთი აწყობდა რუსეთს და არა სხვა ვინმეს. ამიტომ რუსული მმართველობა ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს და გიორგი გახარიას შეფარული ოპოზიციონერობაც არ გამოვა, რადგან ის არის პირადად რუსული პროექტი და ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთი ადამიანი, რომელიც ქმნის პარტიას და იმ ხმების მოგროვებას დაკავდება, რომელი ხმებიც ქართულ მოცნებამ დაკარგა მისი პოლიტიკით, იმით რომ ყოველდღიურად ადამიანებს უჭირთ, რომ ყოველდღიურად კომუნალურები ზვირდება, უამრავი ადამიანი შიმშილობს, ხომ 77,000 ბავშვი შიმშილობს მარტო ჩვენს ქვეყანაში და აი ეს დაქსასრული ხმების შეერთება უნდა გიორგი გახარიას პროექტით, რაც რა თქმა უნდა არ გამოუვა და სადაც ის წავა, როგორც დღეს ისე მივარ და ყველგან გავახსენებთ, რომ ის ადამიანებს თხრიდა თვალებს იმ აქციაზე, რომელი აქციაც იყო ანტისაოკუპაციო და რომელი აქციიდან ჩვენ ვითხოვდით გავრილოვის გაგდებას ქვეყნიდან. კი ბატონო, დიდი მადლობა. ძიმა ბიძინაშვილი საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. მაყურებელს ვეტყვი მოკლედ კიდევ ერთხელ რომ აქ არიან მოძრაობა შეცვალეს და მოძრაობა სირცხვილია
მოძრაობას, უბრალოდ მოძრაობა შეცვალეს და მოძრაობა საქართველოსათვის წარმომადგენლები, ვიცი რომ მოძრაობა სირცხვილიას წარმომადგენლებიც ინდივიდუალურად აპირებენ რომ მოვიდნენ აქ და უერთდებიან აქციის სულისკვეთებას და კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი გვანცა მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვართ ანაკლის პროექტის ჩაშლა საქართველოსათვის და წითელი ხელები არის ეს იდეა საიდან წარმოიშვა და თქვენი სათქმელი რა არის დღეს როცა აქ მოდიოდით რას ფიქრობთ? ყველაზე მეტად ალბათ გახარია სისხლიანი ხელი შეესაბამება, იმიტომ რომ არ დაგვაუწყდება ახალგაზრდების დარბეული ბასიანი, არ დაგვაუწყდება 20 ივნისი, როდესაც მან ჩემ ხელა ახალგაზრდებს და ქართულ ხალხს, რომლებიც იყვნენ ანტისაოკუპაციო მშვიდობიან აქციაზე დათხარა თვალები და გვინდა ქართულ ხალხს და გახარიას გავახსენოთ, რომ ჩვენ არ გვაუწყდება მისი ცოდვები და ვთქვით, რომ ის ვერ იქნება საერთო ბრძოლაში ოპოზიციასთან, ვერ იქნება საერთო ბრძოლაში იმ მაგიდასთან, სადაც იჯდება ოპოზიცია. გაქვთ მოლოდინი, რომ ახლა უკვე ოპოზიციონერი გიორგი გახარია დღევანდელ თავის პოლიტიკურ გზავნილებს დაიწყებს, ვთქვათ, მაგალითად 20 ივნისზე საუბრით და რაიმე ტიპის სათქმელს საბოლოოდ იტყვის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ყველამ კარგად რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის პროექტი და ვიცით რომ ის ემსახურება ბიძინა ივანიშვილის ხმების მოგროვებას, ხმების რომელიც ქართულმა ოცნებამ ზუსტად გახარიას და გადაწყვეტილებების გამო დაკარგა. დიდი მადლობა. გავესაუბროთ აქ ადამიანები არიან, ცოტა ქაოსი არის. ნიკა რომ გითხრათ ეს რა სახის სტიკერები არის და რას აპირებს? სიმბოლო ოკუპაციის გაპროტესტების გამო თვალამოთხრილი ქართველი გოგონა მოქალაქე მაკო გომური თუნდაც რომელიც გახდა ამ დღის სიმბოლო და გვინდა რომ აქ შემსვლელებს ხვდებოდეთ მსგავსი სიმბოლოები, ხვდებოდეთ ის თუ რეალურად რა დანაშაულებში, რა ანტისახელმწიფოური უქმედებებში მიუძღვით მათ ბრალი და კიდევ ერთხელ შევახსენოთ რომ ისინი რეალურად კიდევ ერთი რუსული პროექტი გახდებიან საქართველოში და ვერ მონახავენ ადგილს საერთო პროდასალური ოპოზიციური მაგიდის გარშემო. მოკლედ მოიტანეს აქციის მონაწილეებმა სტიკერები, რომელსაც ახლა აკრავენ სიმბოლურად ერთი გოგო, რომელიც განასახიერებს ყველა იმ ადამიანს, ვინც იყო 20 ივნისის აქციაზე და დაშავდა. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ აქ შეკრებილი არიან მოძრაობა შეცვალეს და მოძრაობა საქართველოსათვის წარმომადგენლები, რომლებიც გიორგი გახარიას პარტიის პრეზენტაციის პარალელურად მცირე აქციას მართავენ. აქ არის მოტანილი ბანერები, წარწერებით ანაკლის პროექტის ჩასვლა საქართველოსათვის. არ შეგარჩენთ 20 ივნისს, ეს ცნობილი ბანერი არის, რომელიც 2 წლის განმავლობაში ბევრ აქციაზე მოგზაურობს, ასე შეიძლება ითქვას. ისმის საყვირების ხმაც მაყურებელს ასევე ვეტყვი, რომ სწორედ იმ ადგილას, სადაც ამ წუთებში აქცია იმართება, ეს არის ის პერიმეტრი, სადაც სტუმრები შედიან ხოლმე. ხედავთ, რომ აქციის მონაწილეები ასევე ფერად საღებავს უშვებენ ცაში და კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი, მოძრაობა საქართველოსათვის წევრი, მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემა დღის სტუმარი. რა არის ის მთავარი სათქმელი, რომლითაც ამ აქციით გინდათ რომ გიორგი გახარიას ხმა მიაწვდინოთ? გიორგი გახარიას მიუხედავად იმისა, როგორც არ უნდა ეცადონ მის გაწმენდას, გიორგი გახარია არის მთავარი შემოქმედი 20 ივნისის ღამის, გავრილოვის ღამის მომწყობი, როგორც ფორმალურად, ასევე ფაქტობრივად. ამ ადამიანმა თვალები დახვეწა ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეებს. შესაბამისად, ამ ადამიანის ადგილი არათუ პოლიტიკაში, არამედ არის ციხეში და აუცილებლად ის დრო ძალიან მალე დადგება, როდესაც მას სამართლიანი სასამართლოს წინაშე მოუწევს პასუხიაგოს იმ უკანონო ბრძანებისთვის, რომელიც მან გასცა 20 ივნისის ღამეს და შესაბამისად მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ გიორგი გახარია არა მხოლოდ 20 ივნის მომხდარი ტრაგედიის პასუხისმგებელი არის, არამედ არის ყველა იმ უბედურების შემოქმედი და მთავარი არქიტექტორი, რაც ამ ქვეყანაში ხდება. ის არის პასუხისმგებელი ეკონომიკურ კრიზისზე, ის არის პასუხისმგებელი სოციალურ კრიზისზე, ის არის პასუხისმგებელი კოვიდის მართვაზე. ქართული ოცნება მას ასახებდა როგორც ძლიერ კრიზის მენეჯერს, მაგრამ ფაქტის სახეზე არის. შესაბამისად, ეხლა გიორგი გახარიას შემოყვანა პოლიტიკურ თამაში, ეს არის ბიძინა ივანიშვილის თამაში და შესაბამისად ქართული საზოგადოება
ამ ტრიუქს ეგრეთ წოდებულს გასცემ შესაბამის პასუხს. კი ბატონო, დიდი მადლობა. მოგვიანებით კიდევ გაგესაუბრებით, მაყურებელს კი ვეთქვით, რომ დამატებით სხვა სახის სტიკერებს აკრავენ აქციის მონაწილეები ასფალტის საფარზე. მათ შორის იმ ტყვიებს, რომთაც 20 ივნისის დროს ადამიანები დაზარალდნენ. ჩვენს გვამუშავე რა მარტო შენ და ვიხარ ყველა მოძრაობა შეცვალეს და მოძრაობა საქართველოსათვის აქტივისტები, ჩართული არის მუსიკა, რამდენიმე ათეული ადამიანი შეკრებილი, თავდაპირველად დაცვის სამსახურმა, რომელიც პერიმეტრს აკონტროლებს, სცადა რომ აქციის მონაწილეები ამ ადგილიდან გაეყვანა, მაგრამ მათ როგორც ჩანს ჩვენება შეცვალეს ერთგვარად და აქციის მონაწილეები კვლავაც რჩებიან ამ ადგილზე. პარალელურად კი სტუმრები პირდაპირ ეთერში უკაცრავად პარალელურ რეჟიმში მოდიან იმისთვის, რომ დაესწრონ პარტიის პრეზენტაციას. ლაშა ხუსკივაძე, კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი, ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ლაშა, მოგესალმებით. თქვენი სათქმელი რა არის დღეს? გულისხმობთ თქვენს თანამოაზრეებს, რომლებიც მართავენ ასევე აქციას? პირველ რიგში უნდა თქვა, რომ ის ოპერაცია, რასაც გახარიას გასასუფლებლად აკეთებენ, იქნება მხოლოდ და მხოლოდ მისი იურიდიული პასუხისგებლობისგან განთავისუფლება, რადგან ფაქტი თვითონ შემდგარია, ყველამ ვიცით თუ რა დანაშაული ჩაიდინა გიორგი გახარიამ 20 ივნისს და ამას ვერ შეცვლის ვერანაირი ამინისტია. ფაქტი შემდგარია, გახარია არის დამნაშავე და მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ოცნებას აწყობს ახლა მისი პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლა. რაც შეეხება დღევანდელი აქციის მიზეზს, თუმცა მაშინ რადგან ამბობთ რომ ქართულ ოცნებას არ აწყობს ყველაზე მეტად, ქართული ოცნების ლიდერები პირიქით გახარიაზე ხშირად ნეგატიურ კომენტარებსაც აკეთებდნენ. რისთვის? კი, ეს ლავირებისთვის სჭირდებათ, მათ პოლიტიკური манипуляციებისთვის სჭირდებათ ეს ყველაფერი. ეხა რეალურად გიორგი გახარია ხო იმისთვის სჭირდებათ, რომ რაღაც კრიტიკული მასის ხმების მობილიზება მოახდინონ, ხო? ეხა გიორგი გახარია იყო ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, გიორგი გახარიამ ვერ შეძლო ვერანაირი წარმატების მიღწევა. ერთადერთი რასაც იძახდნენ, რომ კოვიდ პანდემია რაღაც კარგი მენეჯერი და ჩვენ რეალურად ნახეთ, რომ კოვიდ პანდემიაც კი მისი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში გაექცა ქვეყანას, ხო და ამიტომ ეხლა დიახ, ეს არის ჩვეულებრივი манипуляცია და ჭირდებათ კრიტიკული ხმების მობილიზებისთვის, რათა ეს ხმები არ წავიდეს რეალურ ოპოზიციაში, რომელ ოპოზიციასაც შეუძლია ქართული ოცნების დამარცხება. ეს არის გახარიას პოლიტიკურ ასპარეზზე გამოყვანის მიზეზი. კი ბატონო, დიდი მადლობა. ლაშა ხუსკივაძე, სამოქალაქო აქტივისტი, საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. აქცია გრძელდება, მაგრამ ამის პარალელურად ასევე ექსპო ჯორჯიას შენობის შიგნით ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონა მუშაობს, რომელთანაც ახლა გადავინაცვლებთ და ის გვეტყვის რა ატმოსფერო, რა განწყობა არის შიგნით და ისმის თუ არა ეს ხმაური უკვე შენობის მეორე მხარეს. და მასშტაბური რომ ეს ხმა აქაც აღწევს, თუმცა აქ ჯერჯერობით არ მოსულა გიორგი გახარია, რომ მან თავად გაიგოს ის ხმა, რომელიც სამოქალაქო საზოგადოებას მის მიმართ აქვს. ჩვენ აქ ვართ სპეციალურად გამოყოფილ სივრცეში, მედიის წარმომადგენლები და აქ არის სპეციალური, ასე ვთქვათ, ღობერის, იქითაც ჩვენ არ გვეძლევა საშუალება, რომ მაგალითად მოსულ სტუმრებს დაუსვათ კითხვები. აქ მოდიან ნელ-ნელა გიორგი გახარიას მხარდამჭერები და უკვე პარტიის მომავალი წევრები, ასევე აქ არის გამოყოფილი სპეციალური კარავი, სადაც გვექნება ჩვენ საშუალება, რომ აქედან მოусმინოთ გიორგი გახარიას სიტყვას. დამონტაჟებული არის სპეციალური ეკრანი, სადაც მოვისმენთ თუ რას ეტყვის გიორგი გახარიას საზოგადოებას სამთვიანი დუმილის შემდეგ. როგორც იცით, მოლოდინი არის ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი, რომ გიორგი გახარია დღეს ამომრჩეველს როგორც სცენიდან შემდგომ უკვე მედიასთან კომენტარებისას მიმართავს. უნდა ითქვას ის, რომ ეს პავილიონი, სადაც დღეს გიორგი გახარია მართავს პარტიის პრეზენტაციას, ძირითადად დაკავებული აქვს ხოლმე ქართულ ოცნებას, მისი ყრილობებისას და სხვადასხვა ღონისძიებებისას და მათ შორის რამდენიმე თვის წინაც, როდესაც ქართული ოცნების მეოთხე ყრილობა გაიმართა, გიორგი გახარია აქ იმყოფებოდა როგორც ის პირველი ნომერი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ახლა კი ის უკვე დღეს
აფუძნებს მის პარტიას, თუმცა რამდენად დამოუკიდებელი პოლიტიკური განაცხადით შემოდის პოლიტიკურ ველზე გიორგი კახარია, დღეს ამას მისი სიტყვიდან გავიგებთ. ალბათ ყველაზე მეტი არის სწორედ დამოუკიდებული მის სიტყვაზე და ამ აქედან უფრო გავიგებთ რეალურად რა სურს მას პოლიტიკურ ველზე, ვის ოპოზიციაში იქნება გიორგი კახარია, ვინაიდან ჩვენ გვახსოვს მისი თანაგუნდელების განცხადება, რომ დესტრუქციულ ოპოზიციასთან ისინი არ ითანამშრომლებენ და საკმაოდ ბევრი იქნება დღეს მოსმენილი გიორგი კახარიასგან. ვრცელდება პრესსამსახურისგან ინფორმაცია, რომ უკვე ყრილობის შემდეგ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი დადგება კომენტარზე და უპასუხებს კითხვებს და ბუნებრივია მის მიმართ არის დაგროვილი ძალიან ბევრი კითხვა და დღეს არც ისე ასე ვთქვათ კომფორტული სივრცე იქნება როგორც ჩანს ყოველ შემთხვევაში მედიისგან გიორგი კახარიასთვის და მოლოდინი არის რომ ის ამ ყველა კითხვას გასცემს პასუხს. ასევე უნდა ითქვას ის, რომ ნელ-ნელა აქ მოდიან გიორგი კახარიას მხარდამჭერები, მისი პარტიის წევრები, აქ მოვიდა სულ ცოტა ხნის წინ ნათია მეზრიშვილი, მისი ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი, რომელმაც ასევე რამდენიმე თვის წინ დატოვა მთავრობის ადმინისტრაცია, აქ არიან მისი საპარლამენტო გუნდის წევრები, ანა ბუჩუკური, შალვა კერესელიძე, გიორგი ხოჯოვანიშვილი და ასე შემდეგ, თუმცა უნდა ითქვას ის, რომ ბევრს შეხვედრამდე და პრეზენტაციამდე ისინი არაფერს ამბობენ მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ გიორგი კახარია იქნება წარმატებული პოლიტიკური ლიდერი. დავალოდოთ დღეს უფრო მეც გავიგებთ თავად გიორგი კახარიასგან. ბრუნდება დღის სტუმარი პირდაპირ ეთერში იმ ნაწილიდან, სადაც მოძრაობა საქართველოსათვის და მოძრაობა სირცხვილიას წარმომადგენლები აქციას მართავენ ამ წუთებში. აქ არის მოტანილი ხმის გამაძლიერებელი, სადაც არის ჩართული სიმღერები. მოძრაობის სამოქალაქო აქტივისტებმა ძირს დააკრეს, ასე ვთქვათ, პოსტერები, მათ შორის არის მოტანილი ფოტოები, სადაც 20 ივნისით დაშავებული ადამიანები რატყვიებითაც დაშავდნენ. როგორც ჩანს, ეს არის გიორგი კახარიას მანქანა, რომელსაც თქვენ ახლა სავარაუდოდ კადრში ხედავთ და აქციის მონაწილეებმა საყვირებით უნდათ რომ ხმა გააგონონ გიორგი კახარიას. აქედან რთული არის გარჩევა იმისი აქედანაც რთული არის იმის გარჩევა, ეს არის თუ არა გიორგი კახარია, სავარაუდოდ ის არის და მოძრაობა სირცხვილი, მოძრაობა საქართველოსათვის და მოძრაობა შეცვალეს წევრები ცდილობენ აქედან გააგონონ ხმა გიორგი კახარიას. პერიმეტრი გააყოფილი არის ჯებირებით, ასევე აქ ადგილზე დგას დაცვის პოლიცია, რომელიც არ უშვებს აქტივისტებს კიდევ უფრო ახლოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ავტომობილთან. ჟურნალისტები და ოპერატორები მათ შორის გადავიდნენ პერიმეტრზე და ახლოდან დაინახონ გიორგი კახარია. და დღეს ისინი არიან ტანდემში საქართველოს ხელისუფლებაში. ეს ყველაფერი არის ფარსი, არანაირი ოპოზიცია ეს დღეს აქ არ იქნება, ეს არის გეგმა B, რომელიც უკავშირდება რუსეთის ინტერესების გაძლიერებას საქართველოში, რომელსაც არ დაუშვებს ქართველი ხალხი. ჩვენ ყველამ უნდა ვიბრძოლოთ ერთად, რომ საქართველო არ გახდეს რუსეთი და უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ გავრილოვის ღამისთვის დაისაჯოს ყველა ადამიანი, რომელმაც კრიმინალი ჩაიდინა და ყველა ის დაზარალებული დღეს თავს გზნობს, დაუწელა ყველა დაიწყება სახელმწიფოს მიერ.
ესენი არიან კრიმინალები, რომელმაც საქართველოს მიიყვანეს უფსკულში. არ შერჩება იაკერ ზაიას მკვლელობა. ის არის ყველაზე წარუმატებელი პრემიერი, ეკონომიკურად ჩამოშალა ქვეყანა, მან ვერაფერი ვერ მოუხერხა პანდემიას და პრაქტიკულად დღეს ვართ კოლაფსის წინაშე, ამიტომ საქართველოს წარუმატებლობის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო არის გიორგი გახარია და მისი სლოგანი, რომ თითქოს ის საქართველოსთვის აპირებს რაღაცა ბრძოლას, ეს არის სირცხული და ტყუილი. გიორგი გახარია იბრძვის რუსეთისთვის, საქართველოსთვის ვიბრძვით ჩვენ, პატრიოტი ადამიანები, რომელსაც მთელი ამ ხნის განმავლობაში ერთი წუთიც არ შეგვიწყვეტავს ბრძოლა და ნამდვილად საქართველოს ისტორიას ვერავინ გადარწესთ, ვერც ამნისტიით და ვერც ვერანაირი პოლიტიკური პროცესებით. 20 ივნისს ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს კანონის სრული სიმკაცრით და ამას უზრუნველყოფთ ჩვენ. თუ დღევანდელი პოლიტიკური კლასი ამას ვერ შეძლებს, ახალი პოლიტიკური კლასი შეძლებს ამ ყველაფერს, რომელიც ჩაანაცვლებს ძველებს და რომელიც იქნება ორიენტირებული ქვეყნის პროგრესზე და განვითარებაზე. გიორგი გახარია არის რუსი, გიორგი რუსი, რომელიც თავისი მენტალობით, თავისი აზროვნებით ემსახურება კრემლის ინტერესებს და აქ რაც არ უნდა რუსულ სიტყვას გამო რაც არ უნდა მასკიროვკა გააკეთოს და შეინიღბოს, ის აუცილებლად გაიშიფრება ძალიან მალე და ამის დასტურია თუნდაც დღევანდელი შეკრება და თითქოს ის რომ აქ პოლიცია არ დგას და თითქოს იმის ჩვენება რომ მას არ იცავს პოლიცია. სინამდვილეში გიორგი გახარიას პარტია დგას მთლიანად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურზე. სუსი აკონტროლებს მის ფინანსებსაც, მის ხარდამჭერებსაც და ეს ვითომ მის გუნდში გადასვლები არის დადგმული სცენარი, რომელიც დაწერილია კრემლში და რომლის შესრულებასაც არ უწერია აქ არა მომავალი, ვინაიდან ჩვენ შევეწინააღმდებით ყველა ძალით და ყველა შესაძლებლობით. გიორგი გახარიაზე ბევრი თქვა და გავიხსენოთ 20 ივნისის შემდეგ მან რა განცხადება გააკეთა. მან პარლამენტში თქვა, რომ ის კიდევ შემოუშვებდა სერგეი გავრილოვს, ვინაიდან არ ქონდა ოკუპაციის შესახებ კანონი დარღვეული, თუმცა არსებობს ჩვენ სამართლებრივ სისტემაში ისეთი მექანიზმები, რომლებიც თავიდან აგვარიდებდა ოკუპანტის ქვეყანაში შემოსვლას და მისი პარლამენტის თავმჯდომარის კავშირში ჩაჯდომას. ამის შემდეგ ჩვენი განსაკუთრებული სისასტიკი დარბევას და ამაზე მან განაცხადა, რომ ის იგივეს გააკეთებდა. სრული პასუხისმგებლობა აიღო და ჩვენ შემდეგ ვნახეთ სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიში, სადაც არც ერთხელ არ იყო 40 გვერდიან ანგარიში, არც ერთხელ არ იყო ნახსენები ბატონი გავრილოვი, არც ერთხელ არ იყო ნახსენები ანტისაოკუპაციო აქციის დარბევა, უბრალოდ საუბარი იყო სამოქალაქო აქტივისტების ჯგუფებზე. 40 გვერდი ეთმობოდა იმას, თუ როგორი დესტრუქციული ძალები ცდილობს ჩვენ დავაკნინოთ და დავაქციოთ ეს ქვეყანა. არც ერთხელ არ ახსენეს 20 ივნისი. ეს ყველაფერი იყო დაწერილი გიორგი გახარიას მიერ, მისი ხელმოწერით იქნა გაკეთებული და გავიხსენოთ პარლამენტში შევიდა 20 ივნისის ტყვიით ხელში, ტრიბუნასთან ამ ტყვიას ატრიალებდა და ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს ემუქრებოდა დასრულებით. გიორგი გახარია არის რუსული სცენარის გამაგრძელებელი, ის არის სიძულვილის ენის ოპოზიციად განწყობილ ადამიანებზე თავდასხმების ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი. გავიხსენოთ იაკერ ზაიას ტრაგიკული საქმე, დღემდე ბატონი ბაჩანა შენგელია, მისი შვილი, იბრძვის სამართლიანობისთვის, იკვეთება გიორგი გახარიას პირდაპირი აქტივობა, თუმცა ის დაკითხვაზეც კი არ არის ხელახლა დაბარებული. გიორგი გახარია არის ადამიანი, რომელმაც რუსეთის საამებლად ანაკლიის სპორტის პროექტი ჩააგდო და ამაზე დეპუტატმა კაკულიამ განაცხადა, რომ ეს იყო ერთადერთი გზა რუსეთის დასაწყნარებლად, რუსეთიდან წამოსული აგრესიის ჩასახშობად. ანუ საქართველოს გაძლიერების სტრატეგიული პროექტი, უსაფრთხოების გაძლიერების პროექტი რუსეთისგან წამოსული გზავნილების გამო ჩააგდეს. კრემლის გზავნილები, რომლებიც იდენტური იყო ქართული ოსტების გზავნილებისა 20 ივნისთან დაკავშირებით, ერთ-ერთი დაეთანხმა გიორგი გახარია. ამიტომ ის პროპაგანდისტული მანქანები, მედიები, ფეიქ ნიუსის გამავრცელებელი საშუალებები, რომლებიც ხელისუფლებაზე მუშაობენ და ბოლო დღეების განმავლობაში ცდილობენ გიორგი გახარია აქტიურად დააკავშირონ. მათ შორის ჩვენთან ეს არ გავუათის ვერასდროს ვერ იქნება ჩვენთან ერთ მაგიდაზე. ვინ არიან? შევეცდები რომ შევიდე შიგნით როგორც ჟურნალისტი უკაცრავად, თუ შეიძლება რომ შევიდე უკაცრავად შემატაროთ. არა, ერთერთი ჟურნალისტი ვარ, ხელს რატომ კრავთ? ხელს რატომ კრავთ? და ძალიან. ხელს რატომ კრავთ? მაგიდან, ბიჭო. დაცვის წევრები ცდილობენ რომ გაიყვანონ აქციის მონაწილეები, რომლებმაც წითელი ჯებერის გადმოლახვა სცადეს.
მე ისე აღმოჩნდა რომ ერთ მხარეს დავრჩი დაცვის ჯებირის უკან ჩემი ოპერატორი მეორე მხარეს და მცირე შეხლა და დაცვის წევრებსა და აქციის მონაწილეებს შორის დაიძაბა სიტუაცია ერთგვარად გურა სად არის ეს ოპერატორი კაცო როგორც რიგითი წევრი როგორც დათუნა ბატონო ძალიან აქვა რა სტატუსით ხარ რა გიგმებით ჰალო წევრის სტატუსი საერთოდ აქტიურობას არ ვაპირებ რატომ უწევთ უმრად ვარ მოსული ჩაულებრივ ხარდამჭერი ქართული გესმით რატომ უწევთ უმრად ვარ მოსული პირველ საათზე მობრძანდით პირველ საათზე ინფექციური სეზონში მეორეჯერ ავიცრებით და იქ გავაკეთებ ეს ლაჟას მამა კაისო რაღაც გაჩვენო შენი თავი ცუდად მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე ყველას ამათ ვიცნობ სახეზეც ვიცნობ დამთავრდება ეს და დამთავრდებიან ეს აგენტი პროვოკატორებიც მოვედით შვიდობიანად არანაირი ადგილი არ ქონია შვიდობიანი პროტესტით გვინდოდა გვეცნობა ჩვენი საზოგადოებისთვის რომ გიორგი გახარიას არანაირი მორალური უფლება არ აქვს რომ შემოვიდეს იმ ოპოზიციაში და იმ ახალგაზრდების გვერდით დადგეს რომლებიც სიცხლის ღრაზე უბრალოდ ბრძანებას გასცა და შემდეგ ამაზე არანაირი პასუხი არ მოვიტყვა დავუთავზე და ეხლა ვიღაცა მოაგზავნა და ისინი ცდილობდნენ სიტუაციის დაძაბვას ხელოვნურად და შოთა არველაძეს მინდა უთხრა ცხვენოდეს რა ჩვენ ისაობა ვართ ვინც ღამეებს ვათენებდით დღესაც გულშემატკივრობთ შოთა ვისთან მოხვედი ბიჭო ვისთან მოხვედი მკვლელთან დამნაშავესთან კიდევ რბილად გეუბნებით რა მოდი გონს და დროზე წადი აქედან შიგნით ჩვენ მე და ჩემი ოპერატორი ვეცდებით რომ შიგნით შევიდეთ და ისე ვიმუშაოთ და გავერკვეთ უკეთ სიტუაციაში რა ხდება აქ ისევ ისმის საყვერების ხმა დაპირისპირება კი მოყვა იმას რომ ფეხბურთელი არველაძეები მოვიდნენ და სამოქალაქო აქტივისტების პროტესტი მოყვა ამას ისინი მოუწოდებენ მათ რომ არ დადგნენ გიორგი გახარიას გვერდით და ამას მოყვა მცირე დაპირისპირება დაცვის წევრებსა და აქციის მონაწილეებს შორის ვცდილობთ რომ ისეთ ადგილას დავდგით რომ მთლიან პერიმეტრს ვხედავდეთ და გავესაუბრებით კიდევ ერთ ადამიანს რომ გითხრათ რა მოყვა დაპირისპირება და ვინმის დაარტყა და რისთვის. ანუ აქ გამოჩნდნენ არველაძეები, ძმები და ჩვენ გვინდოდა ვეკითხა მათთვის 20 ივნისი ეს პასუხისგებლობა ეკისრება თუ არა გახარიას და რატომ ესწრება ის მის ხრილობას რაც პარტიას აფუძნებს. ამ დაცვის ბიჭების უკან მდგომმა სამოქალაქო ფორმაში მყოფმა პირმა ხელი დაარტყა კახაკვეკვესკის და შემდეგ კარგი გამოგივიდა ღონისძიება დამთავრდება და ვიღაპარა. ამდენჯერმე თქვით რომ პოლიტიკაში მონაწილეობას არ და როგორც რიგითი წევრი იქნებით დათუნა ის წარმომადგენელს ის ხსნიდა თუ რას მოყვა დაპირისპირება თუმცა ახლა სიტუაცია შედარებით დასტაბილურდა ჩვენ შემოვედით ალო წევრის საერთოდ აქტიურობას არ ვაპირებ რატომ უწევთ უმრად ვარ მოსული ჩაულებრივ ხარდამჭერი ქართული გესმით რატომ უწევთ უმრად ვარ მოსული პირველ საათზე მობრძანდით პირველ საათზე ინფექციური სეზონში
მეორეჯერ ავიცრებით და იქ ავაკეთებ. პარტიის პრეზენტაციას და ასევე მაყურებელს ასევე ვეთყვი რომ ჩვენ მთავარი არხის ეთერში პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ უშუალოდ გამომსვლელ პირებს პარტიის პრეზენტაციაზე გიორგი გახარიას და ასევე ჩვენი მაყურებელი ნახავს თუ ვინ დაესწრება ვინ შემოერთდება გიორგი გახარიას ახალ პოლიტიკურ პარტიას საქართველოსათვის რომლის პრეზენტაციაც სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს ის დახურულ ფორმატში 1 საათის განმავლობაში გაგრძელდება და ვიმედოვნებთ რომ მოგვიანებით ასევე გაკეთდება კომენტარები მოკლედ სიტუაცია ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში ასეთი არის გარეთ არიან ჟურნალისტები შიგნით შესვლის უფლება როგორც ვიცით არავის არ აქვს პირდაპირ ეთერის რეჟიმში ჩვენი მაყურებელიც ნახავს იმას თუ რა იქნება 5 საათის შემდეგ რა იქნება გიორგი გახარიას მთავარი სათქმელი ვინ იქნებიან მისი პოლიტიკური გუნდში შემავალი ახალი თუ ძველი სახეები ასევე გეტყვით რომ მოძრაობა სირცხული რამდენჯერ შემეშალა სამწუხაროდ მოძრაობა საქართველოსათვის და მოძრაობა შეცვალეს აქტივისტები პარალელურ რეჟიმში მართავენ მცირე აქციას მათ მოიტანეს საყვირები იყო შეძახილები იყო მცირე შეხლა შემოხლაც რაც მოყვა იმას რომ ადგილზე მოვიდნენ ფეხბურთელები, არველაძეები და აქტივისტები მოუწოდებდნენ მათ რომ არ დადგნენ გიორგი გახარიას გვერდით, რომელიც დღეს აფუძნებს ახალ პარტიას საქართველოსათვის. ჩვენ დავინახეთ ასევე ცოტა ხნის წინ გიორგი გახარიას მანქანა, რომელიც მოვიდა, ასევე ვცდილობ რომ ამოვიცნო ის ხალხი, ვინც იკრიბება ახლა პარტიის პრეზენტაციაზე დასასწრებლად, თუმცა ჯერჯერობით სახების გარჩევა შორი პერიმეტრიდან ჭირს, რადგან შიდა პერიმეტრზე ჟურნალისტებს არ უშვებენ. აღსანიშნავია, რომ ეს ტერიტორია, კონკრეტულად კი მე-11 დარბაზი, ექსპო ჯორჯიასი გამოირჩევა პოლიტიკური ღონისძიებებით. აქ გვახსოვს, თავის დროზე იყო ქართული ოცნების პარტიის ერთ-ერთი ყრილობაც. ადგილზე გარე პერიმეტრზე რჩებიან ჟურნალისტები, ასევე არის საორგანიზაციო გუნდი შეკრებილი, რომელიც არეგისტრირებს იმ ადამიანებს, ვინც მოდიან პარტიის პრეზენტაციაზე დასასწრებლად და ახლა კვლავაც შევეცდებით, რომ დაუბრუნდეთ იმ მცირე აქციას, რომელიც იმართება მოძრაობა საქართველოსათვის და მოძრაობა შეცვალეს წევრები არიან შეკრებილები იმ წითელ ჯებირს მიღმა, რომელიც აქ არის გავლებული. ერთის მხრივ ჩვენ ვხედავთ წითელ ჯებირს, სადაც დგანან დაცვის წარმომადგენლები, კერძო დაცვის წარმომადგენლები არიან. აღსანიშნავია, რომ აქ არ არიან საპატრულო პოლიციის ეკიპაჟების შეკრებილი. აქ არის ხმის გამაძლიერებელი მოტანილი, სადაც 20 ივნისის დროს დაზარალებული ხალხის, ასე ვთქვათ, ხმები არის ჩაწერილი და ამას ასმენინებენ აქ შემოსვლელ სტუმრებს. ათექი რა პონტია ბიჭი. ქვესმის შეძახილების და საყვირების ხმაც ეს რაღაც იყო მცირე დაპირისპირება, თუმცა ამოიწურა და მე ვხედავ კიდევ ერთ სამოქალაქო აქტივისტს, ნოდო რუხაძეს მინდა რომ გავესაუბრო. ნოდო, მოგესალმებით. დღეს ძალიან ბევრჯერ თქვი ეთერში რომ მოძრაობა სირცხვილეს წარმომადგენლებიც აქ არიან მეთქი, როგორც ჩანს, გულმა მიგრძნო რომ მოხვიდოდით. თქვენი სათქმელთან აღსანიშნავია რომ ფეხი ძალიან დაზიანებული გაქვთ და ძლივს ახერხებთ ისედაც გადაადგილებას, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც მოხვედით დღეს გიორგი გახარიას პარტიის პრეზენტაციის პარალელურად. რა არის თქვენი სათქმელი? გიორგი გახარიაზე ყველა ადამიანს, რომელმაც გაიარა 2019 წელი საქართველოში ახსენდება ერთადერთი წინადადება, ერთადერთი სიტყვები, როცა ბავშვებს ხვდება ტყვია გახარიას უხარია. ეს ადამიანი შესული არის ქართულ ფოლკლორში, როგორც მწამებელი, როგორც ადამიანი, რომელიც დაწინაურდა და გადაიარა დასახიჩრებული ადამიანების სხეულებზე, ხო? გიორგი გახარია არის რუსული პროექტი, ქართული ოცნების გაგრძელება, ბიძინა ივანიშვილის ახალი გეგმა იმისთვის, რომ ძალაუფლება კიდევ დიდხანს შეინარჩუნოს. ამიტომ ჩვენი ვალდებულებაა, რომ ამ ადამიანს და სხვადასხვა ყველა დამსწრე პირს ცოტა უცნაური ადამიანები შემხვდნენ, ახლა ვინც შედიოდნენ. მაგალითად, თუ გეცნოთ ვინმე სახეზე. ძმები არველაძეების შესახებ. დიახ, ამას მოყვა აქ უკვე ერთგვარი დაპირისპირება. ცოტათი უცნაურია ეს ყველაფერი, რადგან არ შეიძლება დაგვავიწყდეს, რას წარმოადგენს ეს ადამიანი, ვინ არის ეს ადამიანი და ვინ დგას მის უკან, ხო? ეხლა თუ საკუთარ თავებს მოვატყუებთ და დავაჯერებთ იმის შესახებ, რომ თითქოს გიორგი გახარია არის დამოუკიდებელი მოთამაშე, მაშინ დავაჯეროთ და მოვატყუოთ. ჩემი ძაღლი არის ბევრად უფრო
უფრო დამოუკიდებელი, ვიდრე გიორგი გახარია. ხო, მისი გადაწყვეტილებები არის ბევრად უფრო დამოუკიდებელი, ვიდრე ოდესმე იქნება გიორგი გახარიას პოზიციონირება ან მისი ქმედება ნებისმიერ ადგილას, ხო? ასე რომ, რავი, ერთადერთი რაც დაგვრჩენი არის, რომ მუდმივად შევახსენოთ, რომ რუსულ პროექტებს საქართველოში დიდი მომავალი არასოდეს არ ექნება. თან რუსული სპეცსამსახურები ძალიან კარგად იცნობენ ქართულ ფენომენს. რა იციან, რომ ირმა ინაშვილები დიდხანს ვერ გაკაჩავენ, ისინი ვერ მოიპოვებენ დიდხანს საზოგადოების დიდი ნაწილის ნდობას, ამიტომ აი ესეთი დავარცხნილი კადრები სჭირდება, კარგად გამოწვრთნილი კადრები იმისთვის, რომ ქვეყნის შიდა პოლიტიკა არიონ და ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესი შეაჩერონ. ეს არის გიორგი გახარია დღეს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ნოდო რუხაძე საუბრობდა, ნოდო კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, სხვა სამოქალაქო აქტივისტებსაც ვკითხეთ, თქვენ გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ მაგალითად დღეს სულ რამდენიმე წუთში იწყება ამ პარტიის პრეზენტაცია, გიორგი გახარია გაიხსენებს 20 ივნისს მაგალითად, ან რაიმე ტიპის არ ვიცი, აღიარება თუ შეიძლება ამას ერქვას, თავის სათქმელ სიტყვაში ექნება თუ არა რაიმე ასეთი ხაზი. გიორგი გახარია 20 ივნისის შემდეგ დაწინაურდა, ხო? ამ ადამიანმა მიიღო საკუთარ თავზე აიღო პასუხისმგებლობა 20 ივნისის დასახიჩრებულების. მშვიდობიანი ანტისაოკუპაციო აქციის დარბევის პასუხისმგებლობა აიღო საკუთარ თავზე და ამით ამაყობდა, ხო? დღემდე, ბოლო მომენტამდე, როდესაც მან გააკეთა გადადგომის შესახებ განცხადება, პრესკონფერენცია გამართა, მან იქაც თქვა, რომ 20 ივნისი გეგმებოდა სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, ანუ ბიძინა ივანიშვილის, ქართული ოცნების, სერგეი გავრილოვის და რუსეთის ნარატივს იმეორებს და აგრძელებს. ამიტომ სიმართლე გითხრათ, არანაირი მოლოდინი არ მაქვს იმისა, რომ ეს ადამიანი რაღაცნაირად შემოტრიალდება და ისტორიის სწორ ადგილას დადგება ოდესმე, ხო? რუსული პროექტია, რუსულ ხაზს აგრძელებს ქვეყანაში და ატყუებს ქართული ოცნების იმ მხარდამჭერებს, რომლებიც ქართულ ოცნებაზე იმედგაცრუებულები არიან, იმისთვის რომ ეს ორი რაღაც პოლიტიკური წარმონაქმნი რუსული, ქართული ოცნება და გიორგი გახარიას რაღაც ახალი პოლიტიკური გუნდი კიდევ დიდხანს ერთობლივად დარჩნენ ძალაუფლებაში. ამიტომ არანაირი აღიარების მოლოდინი არ აქვს. კი ბატონო, ნახოთ რა იქნება ჩემი და ასევე შენი არხის და ჩვენი ყველას არხის მაყურებელი ნახავს იმ გამოსვლებს, რომელიც უკვე შენობის შიგნით გაიმართება. ნოდო რუხაძე საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი, ჩვენ მყოფს წითელი ჯებირი. მოგესალმებით, თქვენ რომელ ორგანიზაციას წარმოადგენთ და რა არის თქვენი მთავარი სათქმელი დღეს? მოძრაობა შეცვალე მოვედით დღეს აქ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაგვეპროტესტებინა ის მარაზმი, რაც ამ შენობაში ხდება. იმის ნაცვლად, რომ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში დღითი დღეს უფთავდებოდეს ეს ადამიანები, ვინც ქართულ მოსახლეობას ატყუებენ, მათზე ძალადობენ, ქურდობენ, პირიქით იზრდება ეს რაოდენობა და გახარია სწორედ იმ მოწინავე რიგებს იკავებს, იმ სირცხულს, რაც გახარიამ ქართველი ხალხის წინაშე ჩაიდინა, ვერასოდეს ვერ ჩამოირესხავს ამ ლაპს, ვერ დავივიწყებთ ვერც 20 ივნისს, ვერც ბასიანის ამბებს, ვერც იმ ეკონომიკურ მდგომარეობას, როგორ მდგომარეობაში ჩატოვა ქართველი ხალხი და საერთოდ ზოგადად საქართველოს ეკონომიკა და ამ სირცხულით მოუწევს მთელი თავისი ცხოვრება იცხოვროს და ახლა ის ფაქტი, რომ გახარია მოდის ოპოზიციაში და უნდა ქართულ ხალხს დააჯეროს, რომ ქართული ოცნების საწინააღმდეგო იბრძვის, ეს არის სრული ტყუილი. კიდევ ერთი თამაში გახარიასი, რომელსაც თამაშობდა ქართულ ოცნებაში, უბრალოდ ამჯერად იქ აღარ გამოვიდა და ცდილობს ახალ პლატფორმაზე შექმნას ყოველივე ეს ტყუილი. კი ბატონო, დიდი მადლობა. კიდევ ერთ სამოქალაქო აქტივისტი საუბრობდა. შიდა პერიმეტრიდან ისევე ვცდებით, რომ გავიდეთ გარეთ და გავესაუბროთ კიდევ ერთხელ სამოქალაქო აქტივისტებს. ბოდიშს გიხდით, თუ შეიძლება რომ გავიაროთ. აქ როგორც ჩანს, მომსვლელი სტუმრები უნდა იყვნენ სიაში და მხოლოდ ამის შემდეგ გაივლიან ამ დაცვის დერეფანს, რომელიც არის წარმოდგენილი მე-11 დარბაზთან, ექსპო ჯორჯიაში და კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი გვექცევა პირდაპირ ეთერში მოძრაობა საქართველოსათვის წევრი. მადლობა კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში რომ ხარ ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ რომ გაგუზიაროთ ჩვენს მაყურებელს თქვენი სათქმელი ერთის მხრივ და ის შეკრებილი ადამიანები, რომლებიც აქ მოდიან, მათ რას ეტყოდით? რატომ არ უნდა იყვნენ დღეს აქ? თქვენ რას აპროტესტებთ? ეს ხდება ჩვეულებრივი პოლიტიკური ფარსი. გიორგი გახარია არის ჩვეულებრივი რუსული ძალა, ისევე როგორც ბიძინა ივანიშვილი და როდესაც ვამბობთ გიორგი გახარიას, გულისხმობთ ბიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებას. ეხლა ეს არის რუსეთის გეგმა B, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების გავლენა შეინარჩუნოს, ოპოზიციონერობას ათამაშებს გიორგი გახარიას და იმ გუნდს, რომელიც თითქოს გამოეყო ქართულ ოცნებას და სინამდვილეში ეს არის ის ძალა, რომელიც
აი საბოლოოდ გააფორმებს საქართველოში რუსეთის მმართველობას. გიორგი გახარიას ვერ უშველს ვერც ამნისტიის პროექტი, რომელიც ახლა პარლამენტში შეტანილი, ვერც პოლიტიკური კლასის უმოქმედობა, ის აუცილებლად დაიჯერდა ქართული ხალხი უზრუნველყოფს, რომ მას არ შერჩეს, არ გავრილოვის ღამეს ჩადენილი დანაშაული და ჩვენი სასიკვდილოდ გაწირვა, ანტისაოკუპაციო აქციის დარბევა არავის არ შერჩება ამ ქვეყანაში. არც აკეზაის ყოლობა შერჩება არავის. არც ის რომ ეკონომიკა ჩამოშალა, არც რომ პანდემია ისე მართა, რომ პრაქტიკულად გაგვაღარიბა და დაგვაჩაჩანაკა. გიორგი გახარია და მისი ყველა გუნდის წევრი არის ამ ქვეყნის მუხრუჭი და წარუმატებლობის სიმბოლო და ყველა ის ადამიანი, ვინც მივიდა ახლა თითქოს ამ რაღაცა ვითომ ოპოზიციის რაღაცა პრეზენტაციაზე, ესენი არიან ამ ფარსის მონაწილეები და მათ მიუმართავ. ამ თამაში ნუ შეხვალთ, იცოდეთ რომ თქვენ რუსულ ინტერესებს ემსახურებით ახლა, რადგან არც ერთი ნაბიჯი გიორგი გახარიას მოსვლის დღიდან არ გადაუდგავს კრემლის ინტერესების საწინააღმდეგოდ. პირიქით, იქიდან მიღებული დირექტივებით იმართებოდა ყოველთვის. იმასაც ვიტყვი, რომ ჩვენზე სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკური დევნის დამწყები, დამგეგმავი არის გიორგი გახარია. მას შემდეგ მან 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები კრიმინალებს ჩაატარებინა და ქურდებმა მოუგეს ქართულ ხალხს, კრიმინალურმა ავტორიტეტმა მოუგეს ქართულ ხალხს არჩევნები და დაგვასვეს მოღალატე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი თავზე და აი ამ ჭალებში რუსული სპეცოპერაციის წარმატების ჩატარებისთვის ეხლა უნდათ რომ მთლიანად ქვეყნის მართვა ჩააბარონ გიორგი გახარიას ოღონდ დემოკრატობანას თამაში ეს ასე არ გამოვა. სადაც ის მივალთ ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე. ეხლა აქ თითქოს პოლიცია რო არ დგას, სამაგერო დგას სუსის პროვოკატორებმა დაარტყეს ჩვენ ორ აქტივისტს ხელი, ბეკა პაპაშვილს და კახა კოკოსკის და მთლიანად გიორგი გახარიას პარტია ფინანსურად და ძალის თვალსაზრისით დგას სუსე, რომელიც არის კრემლიდან მართული FSB-ს ჩვეულებრივი დანაყოფი, რომელსაც 9 წლის განმავლობაში ერთი ჯაშუში არ ყავს დაჭერილი. სამაგერო ჩვენ დაგვდევს, გვისმენს, გვითვალთვალებს, გვიჭერს, გვაპატიმრებს, ამიტომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამყარდეს სახალხო დემოკრატია, რომელსაც ექნება ეროვნული ნიშა და არა რუსეთიდან მართული ეს რაღაცა მონები, რომელიც ასე მარიონეტებით იმართებიან კრემლიდან და იქიდან ფინანსდებიან პირდაპირ. კი ბატონო, დიდი მადლობა. უსმენთ თქვენ სამოქალაქო აქტივისტებს. აქ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ზაზა თავაძე. აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ გიორგი გახარიას პოლიტიკურ გუნდს უერთდება გიორგი აბაშიშვილი, რომელიც გიორგი მარგველაშვილის ადმინისტრაციის თანამშრომელი იყო. ასევე გიორგი გახარიას გუნდს უერთდება ნატოში ჩვენი ყოფილი ელჩი ბატონი დოლიძე და ნახოთ საინტერესო იქნება ვინ იქნებიან კიდევ ის ძველი ახალი თუ სულწლად ახალი სახები, რომელიც გიორგი გახარიას გუნდს შეუერთდებიან. ვისმენთ ამ ხმის გამაძლიერებას საბჭოთა კავშირის ჰიმნს და კიდევ ერთ სამოქალაქო აქტივისტს, ევროპული საქართველოს წარმომადგენელს, ახალგაზრდული ფრთის აქტივისტს ლაშას უნდა გავესაუბროთ. ლაშა, მოგესალმებით, წარგვიდგინეთ თქვენ თავი და თქვენ გითხარით რა არის თქვენი სათქმელი და რა წერია ამ ბანერზე. გახარია კიდევ უმასპინძლებს გავრილოს. ეს არის ჩვენი ევროპული საქართველოს ახალგაზრდების კითხვა გახარიას მიმართ, რომ ის კიდევ ერთხელ უმასპინძლებს თუ არა გავრილოს საქართველოში, ისევ დათხრის გაღიზიანებულ ახალგაზრდებს თვალებს თუ არა. ამასთან დაკავშირებით ასევე მინდა ვთქვა ის, რომ გახარია არის ბიზნა ივანიშვილის პროექტი, თვალში ნაცავს ვეღარავის ვერ შეაყრის და ის რომ ქართული ოცნება დღეს ამ ამნისტიით ცდილობს, რომ ამ პოლიტიკოს მოწმინდოს ის დანაშაულები, რომელზეც პასუხიც კი არ უგია და არც კი დაუსახელებია ის დამკვეთები, ვინც ეს სისასტიკე 20 ივნისს ჩაიდინა. ჩვენ ევროპული საქართველოს აქტივისტები, გუნდიც და სამოქალაქო აქტივისტები ყოველთვის შევახსენებთ ამ ადამიანს თავის დანაშაულს და მას არ მივცნებთ საქართველოს სახელმწიფოში რუსული პოლიტიკის გატარების შესაძლებლობას. კი ბატონო, დიდი მადლობა. თქვენ უსმენთ ევროპული საქართველოს ერთ-ერთ წარმომადგენელს გახარია კიდევ უმასპინძლებს გავრილოს. ასეთი არის მისი ბანერი. ჩვენ დილიდან ვისმენდით პოლიტიკურ შეფასებებს გიორგი გახარიას პოლიტიკური პარტიის დაფუძნებასთან დაკავშირებით. მოვისმინოთ, რას ფიქრობენ პოლიტიკოსები ამ ღონისძიებაზე, რომელიც სულ რამდენიმე წუთში დაიწყება და ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში მოისმენს ამ გამოსვლებს და კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით ამ ტერიტორიიდან. არის ის ადამიანი, რომელმაც ქართულ ოცნებას გარკვეულწილად პოპულარობა და რეიტინგი შეუნარჩუნა 2020 წლის არჩევნებში და ეხლა მისი გამოსვლით საკმაოდ სერიოზული და ღრმა კრიზისია ქართულ ოცნებაში, იმიტომ რომ გავიდა ბიძინა ივანიშვილი, ის ღიად ჩართული არ იქნება და ღია მოთამაშედ ფიგურად დარჩება ქართული ოცნების ამორჩევლის ველზე გიორგი გახარია და მას უნდა დაუპირისპირდეს ღარიბაშვილი და უნდა დაუპირისპირდეს კობახიძე, რომელიც ერთმანეთს დაპირისპირებულები არიან. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ თუ სწორ აქცენტებს გააკეთებს, ანუ მის განცხადებებში იქნება ის განცდა, რასაც განიცდის ქართული ოცნების ამორჩეველი დღევანდელ დღეს, რა თქმა უნდა, ის საკმაოდ
დიდ ელექტორატს წაიყვანს ქართული ოცნებისას და ქართული ოცნებისთვის საკმაოდ სერიოზული თავსატკივარი იქნება. პრაქტიკულად ქართული ოცნების მომრჩევლის მოხმობა შეეცდება ალბათ, იმიტომ რომ მისი მხარდამჭერი არჩევნებზე შესაძლებელია იყოს სწორედ ის ამომრჩეველი, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერი იყო, მაგრამ დღეს იქნება იმედგაცრუებული, იქნება გულდაწყვეტილი, იქნება განაცხენებული და მათ შორის ვინც ალბათ თვითონ გახარიასაც უჭერდა ხომ ხარც, იმიტომ რომ ის იყო სიის პირველი ნომერი 2020 წლის არჩევნებზე. მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე და ამ გადმოსახედიდან არავითარი შანსი რაიმე რეალური წარმატებისა, მე ვფიქრობ, რომ ჯგუფს არ აქვს, მათ ჰქონდათ რეალური ასე ვთქვათ პერსპექტივები განვითარებისა და საკუთარი ხედვების განვითარებისა ქართული ოცნების პოლიტიკურ ჯგუფში, დამოუკიდებლად მე ვფიქრობ, რომ არავითარი შესაძლებლობა და პერსპექტივა უბრალოდ არ აქვს. თუნდაც ის პიროვნული რეიტინგი, რომელიც მას ჰქონდა უშუალოდ ქართული ოცნების პირობებში პრემიერ-მინისტრობის დროს უშუალოდ გიორგი გახარიას, ეს ავტომატურად შენარჩუნებადი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი მოთამაშის სტატუსით ვერ აღმოჩნდება. შესაბამისად, ეს თვისობრივად ცვლის მის მოწინააღმდეგეს. ბატონ გახარიას გაუჭირდება იმის მტკიცება, რომ გააკრიტიკოს მაგალითად ქართული ოცნების პერიოდი, მისი მოღვაწეობის პერიოდი, გამომდინარე იქიდან, რომ ის თავად გახლდათ ერთ-ერთი ლიდერი ამ პარტიის და გამომდინარე აქედან არ იქნება მარტივი მისთვის, რომ კონკურენცია გაუწიოს ქართულ ოცნებას. არ ვიცი ის რა სეგმენტზე აპირებს, რომ მხარდაჭერა მოიპოვოს, მაგრამ ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ჩვენი ამომრჩევლები კი არ დაიკლებს, არამედ გაიზრდებათ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში დღის სტუმარი აგრძელებს პირდაპირ რეპორტაჟს თბილისის ექსპო ჯორჯიის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც ამ წუთებში რუსეთის ჰიმნი ჩაირთო. აქ არიან შეკრებილები სამოქალაქო აქტივისტები, რიგითი ადამიანები, რომლებიც პროტესტს გამოხატავენ იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი გახარია, ყოფილი პრემიერ-მინისტრი, აფუძნებს პარტიას. ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა ამ ადამიანების სათქმელი რა იყო. აქ ნახეთ, რომ რამდენიმე წუთის წინ მივიდა საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ზაზა თავაძე, ასევეც არველაძეები, რასაც მოყვა ერთგვარი შეხლა-შემოხლა, თუმცა სიტუაცია მალევე დამშვიდდა. აქ ეს პერიმეტრი, ანუ ეზო გაყოფილი არის ორ ნაწილად, ერთ მხარეს არის ეს წითელი ჯებირები და დაცვის სამსახური. კიდევ ერთხელ შევეტყვი მაყურებელს, რომ აქ არ არიან საპატრულო ეკიპაჟის წარმომადგენლები, მხოლოდ კერძო დაცვის წარმომადგენლები არიან, რომლებიც მხოლოდ იმ სტუმრებს უშვებენ შიდა პერიმეტრზე, ვინც სიაში წერია, ასე ვთქვათ.